უდაბნოში ქარბუქი არის ღვთის რისხვა, დაღუპვა. ჯარი დაიკარგა. ბევრი იღუპება, ვერ უძლებს ამას. კრიზის მენეჯერი ისევ ალექსანდრე რკინის მეფეა რა. ეს რო ინდოეთში წავიდა, ბევრმა ჩათვალა რომ მოკვდება აი. რაღაცა უნდა ქნას. ავალებს რომ მოიყვანო ნაზიელი ცოლები. 10,000 სიძე და 10,000 პატარძალი. საოცარი სადახალოა იქ. და ქორწილში მონაწილეობს მთელი ჯარი. სეთა გაშალეს, რომელიც იყო 1000 ნაბიჯი სიგრძეში. უკვე რეალურად ახორციელებს სინთეზის დოქტრინას. მსოფლიო ქორწილი. მე მჭირდება ახალი თაობა, დედით აზიელები, მამით ევროპელები. იმისათვის, რომ უწყვეტად განვაგრძოთ მოგზაურობა წარსულში, თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. თუ ჩვენი შინაარსი თქვენთვის მნიშვნელოვანია, დაგვიჭირეთ მხარი. თქვენს მიერ გაღებული თითოეული დონაცია არის ინვესტიცია თავისუფალ მედიაში, პლატფორმაში, რომელიც იცავს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს იდეას, დემოკრატიას და ქვეყნის ევროპულ მომავალს. თანხის ჩარიცხვას შეძლებთ ეკრანზე და ამ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ანგარიშებზე, ასევე QR კოდის მეშვეობით. თქვენი რეგულარული, თუნდაც მცირედი დონაცია ჩვენ დაგვეხმარება გავაგრძელოთ მუშაობა და დავრჩეთ დამოუკიდებლები.